ოცნების მერობის კანდიდატი დათო კოდუა დადიანების ისტორიულ ბოტანიკურ ბაღში ზუგდიდელ ახალგაზრდებს შეხვდა. მერობის კანდიდატმა მათ სამომავლო გეგმები გააცნო და აღნიშნა, რომ მისი გუნდისთვის პრიორიტეტული მუნიციპალიტეტის მართვაში ახალგაზრდების ჩართულობის უზრუნველყოფა, მათი ხედვებისა და იდეების გათვალისწინება იქნება. ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო, იყვნენ აკადემიური მოსწრების კუთხით წარმატებული სტუდენტები, რომლებიც ჩვენი ქვეყნის მომავალს შექმნიან აუცილებლად და ამავე დროს მე ვთავაზობ ამ ადამიანებს აქტიურად იყვნენ ჩვენს მუნიციპალიტეტში მომავალი გეგმების განხორციელებაში ჩართულები. ვფიქრობ, ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი ახალგაზრდა და ენერგიული კანდიდატის ყოფნა, რომელსაც თავის ქალაქი ძალიან უყვარს და მაქსიმალურად ცდილობს, რომ მთელი ენერგია მის ქალაქის განვითარებისკენ მიმართოს და შესაბამისად დარწმუნებული ვარ, რომ ბატონი დავითი ახალგაზრდებს ყველანაირად შეუწყობს ხელს. მომავალი მერი არის ახალგაზრდა კანდიდატი, რაც კიდევ უფრო ვფიქრობ გააძლიერებს ახალგაზრდებსა და მერია შორის ურთიერთობებს და ეს ყველაფერი ქალაქში არსებულ პრობლემებზე ძალიან დადებით გავლენას იქონიებს. მეტროსადგურ ვარკეთილის რეაბილიტაცია.